დიახ, ესე იგი, დღეს ჩვენ გვექნება ახალი პრეზენტაციის წარმოდგენა, მინდა რომ გაჩვენოთ, ამაზე მოვლაპარაკოთ, შემდეგ შევაგინოთ ჩვენი ქართული ვერსია, ამაზე დაყნობით, რასაც კომპანია გუაძლევს და გავაკეთოთ. ისეთი პრეზენტაციები, რო ვინც არ უნდა მოვიყაროთ ახალი, ვინც არ უნდა იყოს ძველი, გნებავთ ის იყოს ლიდერი, გნებავთ უბრალოდ ახალი მოსული პარტნიორი, გნებავთ იყოს ექსპერტი, ნიშნულობ არ აქვს. მათთვის ძალიან გამარტივებულად ამომწურავად მოკლე პრეზენტაცია შევადგინოთ, ხო? ეხლა მე თქვენ გაგიხსნით ეკრანს და გაჩვენებთ რა მოგვაწოდა კომპანიამ, როგორი განახლებული პრეზენტაცია. თუმცა აქ ეხლა შეიძლება ბევრი شيء საერთოდ არ ნიშნავდეს, იმიტომ რომ რუსული ვერსია, ვერს კითხულობდეს შეიძლება ბევრი, მაგრამ ეს ქართული ვერსიაც იქნება. თუმცა ასე არ იქნება. მე რატომ იმედა დღეს ჩვენ ამ თემაზე შევხოდროთ, იმიტომ რომ არის რაღაც arrasats, რა თქმა უნდა, კომპანებ გვაძლეს, მაგრამ არ გეუბნებათ, რომ აუცილებლად დაიზეპირეთ და ასე გააკეთეთ. მაგრამ გამოიყენე ეს ინფორმაციები, ეს დოკუმენტაციები, აა მასზე დაყრდნობით გააკეთე რეალური, ნამდვილი პრეზენტაცია, რომელიც ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ისაუბrot. ნებისმიერი კატეგორიის, არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის ეს ადამიანი. მეხუთე, ჩვენ პრეზენტაციებს ძალიან კარשו ატარებდით. აצלებს განობაში ხონდა უდიდესი შედეგები ხო? გემახსოვრებათ ეს პერიოდები, როგორ აქტიურად მუშაობდით და მე ვფიქრობ, რომ ახლა შეიძლება ამის ყველა პრინციპ განახლება და სანამ ჯერ კიდევ Skrymert community-ის პლატფორმაზე არის, ესე იგი, შესაძლებლობა რომ შემოსავალი ქონდეს, ვიყო ძალიან კარგად, ვიაროთ, ვიმოგზაუროთ გამოფენებზე. ეს იქნება ბელორუსია თუ ეს იქნება დუბაი თქვენ წარმოიდგინეთ ადრე იgekmegebo და მ холоდ ბელარუსია ვთქვა მივდიოდით ეხლა უკვე არჩევანია ახლა არის მაგალითად განაცხადი შესასწები სადაც თუ უნდა ადამიანს გასცო ამ განაცხადს აოსებს შედის ამ სიაში მე არი რაღაცა მოთხოვნები მაგრამ ისეთი არა რო ვთქვა ვერ გავაკეთოთ და თუ გაქვთ სურვილი რომ ოხდეთ დუბაიში იმ სარჟის ტერიტორიაზე რომ გაეცნოთ ყველაფერი ნახოთ რა ხდება იქ და რა კეთდება. ამ ვისაც შეიძლება ვიღაცას უნდადეს ბელორუსიაში გასეირნება, იმიტომ რომ იმ ეგოტეchno паркში არის თურმე ისეთი ინფრასტრუქტურული გარემო, რომ დაისვენებ კიდეც, გაერთობი კიდეც. ითევზავებ კიდევაც თურმე. ხო და ამიტომ არჩევანი ჩვენზია, მოკლედ. კარგი არის, შესაძლოა გუნდი მოილაპარაკებს და ყველანი ერთად წავალთ სამე, მაგრამ საუკეთესო არის როცა ადამიანს თავში სურულის მიხედვით არჩევანის საშუალება ეძლევა, ხომ? ხომ დამეთანხმებით, ნამდვილად კარგია ეს, ხო? ამიტომ ყველაფერი ჩვენ ხელშია, ჩვენ ამ დეტალებზე ზუმში შევხდებით და აუცილებლად ვისაუბრებთ. აქ დღეს შეიძლება სტუმრებიც არიან, თუმცა სტუმრები ვისაც ძალიან საინტერესო ეტაპია, იმიტომ რომ ფაქტიურად სტუმრების გასაგონად მინდა თქვა, რომ ჩვენ მოდიხართ ისეთ ეტაპზე რომ ფაქტიურად ცოტა დარჩა რომ დამთარდეს და იხუროს ეს შემოთავაზება რაც იუნისკი ამწლების გამოლობაში ჩვენ გვვაძლევდა საშალებას და სამაგიეროდ ძალიან მოკლე გაგვთ მოლოდინის რეჟიმი და ძალიან ასე ვთქვათ ეფექტურად შეგეძლოთ დალაგოთ თქვენი გეგმები აი ამ შეს შესკიდული აქციების ასე ვთქვათ შეშფიგებული აქციების გეგმები როგორ და სად რა რეალიზაცია გაუკეთოთ მას, გამიგეთ? თუმცა ახლა ჩვენ ამაზე არ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით, ყველამ ძველმაც ის ის და ახალმაც ალბათ თუ აქვთ განოצდილება, რომ აქციების ესე გაყიდვა უცებ სადღაცას, რაღაცაზე და ასე შემდეგ ესე არ ხდება, მაგრამ თავარი რა არის? თავaris არის რომ ჩვენ დღეს შეგვიძლია კონდეს გამოუშავება გარდა იმისა, რომ მე რეკება სარგებელი დივიდენტი და ასე. შემდეგ მოდით ეს მომავალი დავტოოთ ყვალინდელი, ზეგინდელი სასაუბრო და დღეს ვილაპარაკოთ იმაზე, რა უნდა ვისაუბროთ ჩვენ ადამიანებთან. ისეთი, რომ მათ გაუჩნდეს სურვილი თქვენსავით გააკეთონ ინვესტიცია, ხო? აი, მაგალითად, ეს არის ახალი პრეზენტაცია, რომელსაც კომპანია მოგვაწოდა, ნამდვილად საინტერესო იქნება სტუმრებისთვისაც და შენ უნდა წარმოვიდგინოთ რომ ეხლა გელაბარაგებით სტუმარს და ვაკეთებთ ასე თქო შესავალს. რა ზე მინდა მე თქვენ დაგელაბარაგოთ, ხო? ერთი არის რომ მოიწვიეთ, მეორე არისო შეთხოვით შეგხვდა. მე სამი არის რომ ვთქვათ სპეციალური შეხვედრა მეოთხე არის, რომ პრეზენტაცია და დაუპატიჟეთ ეს ადამიანი ამ პრეზენტაციაზე, ერთი კი არა შეიძლება აც ის დაუპატიჟოთ, ხო? და ყველაფერი მიდის იმისკენ, რომ რასაც ჩვენ გავაჟღერებთ დღეს, უნდა იყოს ოფიციალური წყაროებიდან აუცილებლად. რაღაცა ჩვენი მოგონილი, უკვე აქ არის მშობრებო, თუნდაც ემოციებში დონეზე გინდოდეს, რომ ადამიანს გააკეთებინო ინვესტიცია და эмоции донадзе раთავა შენი აზრებით შემოფარგლო ეს პრეზენტაცია, ესე არ გამოვა, იმიტომ რომ ოფიციალური წყაროები გვაწვდიან აა უтყუარო ინფორმაციას, რომლის გაჟღერება, პოპულარიზაცია და ასე შემდეგ ყველაფერი შეიძლება. ამიტომ ძალიან თამამად ჩვენ შეგვიძლია იმაზე ვილაპარაკოთ, აქ სხვათა შორის ძალიან ბევრი წყარო ინფორმაციაა. მართალია რუსულია, ბოდიშს გიხდით ამისთვის, მაგრამ მე შეგნებულად არ გავაკეთე ქართული ჯერ, იმიტომ რომ на миندو да генახат თვითონ კომპანიამ რა იმუშავა, ხო? ქართული ვერსია ექნებოდა PDF ფაილებზე და ჩョულები როდესაც შეხედავდით პრეზენტაციას. მაგრამ მე მინდა ნახოთ, რომ კომპანიამ პლატფორმისთვის ჩვენი მუშაობისათვის, ბოლო ეტაპისათვის, ჩვენი მოგებისათვის, ჩვენი სარგებლისათვის, თუნდაც დღეს რომ ავიღოთ ეს სარგებელი, ხო? ძალიან ბევრი იმუშავა. და თამამად მითხართ რომ არა მარტო პრეზენტაციით ისთვის არამედ ბევრი სხვა საკითხებშიც რომელიც გამზადებული გვაქვს და საკო სერიოზული მუშაობა მიდის. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, მეგობრებო, რომ Skibord community ძალიან აქტიურ ფაზაში გადავიდა მუშაობის. არამც თუ გაჭერდა რაღაც, რა ხან მე 15 ეტაპზე და არამც თუ რაღაცა ბოლოსკენ მივდივართ. არა periodic is eti ganakhleba midis platformes da informatsiebis da mushaobis iseti ganakhleba midis ro faktiurat visatsar ufikria ekha sheileba moifikros da imushaos ai imdenat komfortuli masala gvezleva ro ai ise ro tskat utrirabulat khelis ganzreva ardajirdeba ademias da amijeret masala da qvelaperi ari zaln susqet chven shemdeg treningebze გარდა იმისა, რომ აპრეზენტაციებს ჩვენ ჩავატარებთ zoom-ში, აუცილებლად ხო, სტუმრებისთვის და პარტნიორებისთვისაც. შემდეგ ტრენინგი გვექნება შემდეგ შეხვედრაზე. აა პლატფორმის შესახებ, იმიტომ რომ პლატფორმა არის განახლებული, თქვენ უკვე არის ის ადრა უნდა მოძებნოთ, ეგ ერთი. მეორე არის ადაპტაციის პლატფორმა, რომელიც უნდა გაგაცნოთ და გააკეთოთ იქ რეგისტრაცია, ეს არის ტრენინგები, ადაპტაციის პროგრამა აა პლატფორმა, ესე იგი ადაპტაცია არის, მეგობრებო, ამ სპეციალურად შექმნილი იმ იმ კი არა ყველა акციონერისათვის რატომ რომ ხვალ დაზე ყველაფერი იცვლება სამ პარაშუტს იცვლება პლატფორმაზეც იცვლება კომპანიაში წინ მიდის და რომ არ ჩamortche ჩვენი ასე ვთქვათ თანაპარტნიორები ამ სიახლეებს და ამ მოვლენებს რომელიც ხდება skibord community და ანატოლი იუნისკის გარშემო ამასათვის ადაპტაცია ყველაფერზე გჭირდება. თუ ჩვენ შორს დავდგები და ადაპტაციაში მონაწილეობას არ მივიღებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ხვალ დაზე გიახსენდება ვინმეს ნეტა ეხას კაივეში როგორ არის საქმე? მე მწერენ ხოლმე ასე წერილებს, ხო? გამარჯობათ, კალბატონოზია, მაინტერესებს, rame ხდება საქაივეში. აი ასეთი სახით წერენ ხოლმე, ნუ მეც მივწერ, ხდება. და მორჩა, იმიტომ რომ ადამიანს თუ უნდა რომ თუ თავი ინვესტორიად მიაჩნია, იყიდე ეს აქციები მნიშვნელობარაღრ რაოდენობის მინიმუმ, სხასთან შეدارებით ხო მეტად შეიგნო და გაიგო რა კომპანიაში მოხვდა ხო? ამიტომ მეგობრებო, აუცილებელია რომ ცოტა, ცოტა მეტი ვისწავლოთ, იმისათვის რომ ის მივიღოთ რისკсыз ჩვენ აქ მოведით. ამიტომ სწავლად მარტო თქვენ კი არა, ჩვენც გვჭირდება მეერერა რომ მე კურატორი ვარ. а საქართველოს ставла, ისევე ვსტავლო როგორც თქვენ,იმიტომ რომ ეს ყველაფერი ახალი, чем тудацы არის ახალი. ამას მე ხო არ აკმნი. ეს არის კომპანია, რომელიც ქმნის და გვაძლევს. მეც ასევე ვსტავლო, ასე რომ ставლა. ციფრിലാണ് და განვითარება მუდმივა, თუ გინდათ რომ სულ ახალ გასდები იყოთ და აი ესე შეუდგეთ საქმეს, ახლის შესწავლასთან და ამ რეგისტრაციებშიც აუცილებლად ჩვენ ზუმში შევიკრებებით ამ დღეებში და ამას ყველაფერს გავივლით. მაგრამ ნუ დღეს სავალდებულო იყო კურატორებისთვის, რომ დღეს ჩატარებულიყო ეს მიროპოლისის პლატფორმაზე, ხო? Ну გასაგებია, რომ ეს იგი ადამიანსაუბას ვიწყებთ, შესავლს, პირდაპირ ალბეტაკები და არ ვეუბნებით, რომ აი აქციები იყიდე, იმიტომ და ამიტომ და გამიძრდები და ასე შემდეგ, ჩვენ ძალიან უნდა შევეფერებოდეთ ჩვენი სერიოზულობით, დაწონასწორებულობით. Швиенск კომპანიас, მეგობრებო, ეს არის ძალიან მაღალი დონის განვითარებადი ახალ სიახლეებით ყოველთვის მითუმეტეს ახლა უკვე ბოსკი არ უნდა გადავდივართ იქ კიდე ახალი სიახლეები ეს ადაპტაციის პროგრამაში ყოველ フェერი არის, ამიტომ ჩვენ, ჩვენი საქციელით, ლაპარაკით მანერებით უნდა შევეფერებოდეთ ამ კომპანიას და ამ შემთხვევაში ჩვენ გამოყვება ყველა ადამიანი, ვისთანაც თუნდაც მინიმალური ვილაპარკოთ. წარმოგიდგენიათ, აი, აქედან ეხარასათ ჩვენ გავვიﻠით პრეზენტაციას. თუნდაც მინიმალური, მაგრამ თავი უნდა ვთქვათ. მინიმალური, მაგრამ თავი, შედათესია არის შედგენილი, ეს ინფორმაცია და მოკლედ გავყვეთ და ნელ-ნელა ასე ვთქვათ, გავერკვევით რაღაც რაღაცებში, ხო? აი, ახლა მაგალითად შესავალი, როგორც წეგან თქვიმე, აუცილებელია რომ ადამიანები მოამზადოთ იმისათვის რა ინფორმაციასაც ვწვით. და უბრალოდ უნდა უთხრათ რომ ეს არის ახალი კონცეფციები სატრანსპორტო სისტემების. წარმოიდგინეთ ადამიანები ისმენთ აპარდჟეტს ავღაცას. კი ბოტონო სხვა ჩაატარებს პრეზენტაციას, მაგრამ თქვენ უნდა გამოყვეთ ის პიროვნება და თქვენ უნდა კონდებს შესაბამისი დონე იმ პროექტიდან რა პროექტზეც ელაპარაკებით. გამიგეთ? ამ შესაფერის დონეს აი ამ პატარა პრეზენტაციის წავლა ეყოფა თქვენ წარმოიდგინეთ. რატომ რო მაგალითად მიცისზე და სატრანსპორტო სისტემების კონცეფციას რო ახსენებ ადამიანე ხო? რაზე უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ დღეს? გეკითხება ხო? დღეს ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ მიცისზე და სატრანსპორტო სისტემების კონცეფციაზე. გამიგეთ? ეს არის რას ნიშნავს მიცისზე და სისტემები და მისი კონცეფცია? ეს ნიშნავს რომ ეს არის სისტემები მიწიდან ამდენიმე მეტრზე ზემოტი წება, რომელიც გლობალურად არის რომელიც გლობალური გლობალურ პრობლემებს აგვარებს და მისი უპირატესობა იმაშია, რომ ეს არის სწრაფი ტრანსპორტი და ძალიან უსაფრთხო ტრანსპორტი, ფაქტობრივად აბსოლუტურად უსაფრთხო ტრანსპორტი და მისი გამოყენება შეგვიძლია ყველა ჩვენთაგანს а да амаве дро შენარჩუნებული არის, როდესაც ამ ტრანსპორტი არ ილაპარაკი და მის შენერבולობაზე რაციონალურად იქნება შენარჩუნებული და გამოყენებული მიწა და მისი რესურსები. ეს დაგმოვიდგენთ ახლა. ისეთი ლამაზი ტექსტი წერია, მე ახლა პირდაპირ თარგმანში ვაკეთებ და შეიძლება რაღაცები ზუსტად ისე синхრონულად არ გამომივიდეს, მაგრამ არ არის პრობლემა, ხო? ზოგადად ნახეთ, რას ნიშნავს, რომ ესე იგი ზოგადად ნიშნავს, რომ ამ ტექსტით როცა იყებთ შესავალს ადამიანები ხვდებათ რომ თქვენ განსაკუთრებულ რომ თქვენ ხართ განსაკუთრებულ კომპანიაში რომელიც განსხვავდება თავისი კონცეფციით თუნდაც ყველა დანარჩენი კომპანიები საგან თუ დააკვირდებით და მე ვიცი რომ ჩვენს გუნდში უმრავლესობა ადამიანებისა სხვადასხვა კომპანიები აქვს გამოვლილი და კიდე და კიდე ეცნობიან ახალ კომპანიებს უნდათ კიდევ რაღაც დამატებითი შემოსავლე ან მოწონთ პროდუქტი ან ასე მე მინდა გულით მინდა ძალიან გთხოვთ შეისწავლოთ ეს პრეზენტაცია, როგორი უნდა მოقვეთეს და თქვენ მიხვდებით რომ ეს არის განსხავებული დონე და ვერაფრით შეადარებთ იმ დანარჩენ ქსელურ კომპანიებს, რომლóc შეიძლება დღეს ჩვენ მოვაწეობდეთ. სხვა დანარჩენს ხო? ეს განსხვავდება ნამდვილად, მეგობრებო, იმიტომ რომ ეს უკვე აღარ არის ქსელური კომპანია, ეს არის ძალიან დიდი კორპორაცია, დიდი შესაძლებლობების თერმ სოფლიოს დონეზე და ყველა ელოდება ამას გლობალური პროექტია და უკავშირდება რაც მთავარია რაც ყველაზე დიდი პრობლემაა სოფლიოში ეს არის მიწას და მიწის რესურსებს და ეკოლოგიას უკავშირდება და ამავე დროს გეუბნება რომ შენამ გარემოში ამ უნიკალურ სუბთა გარემოში შენარჩუნებული გერკნება ჯანმრთელი სიცოცხლე да сейчасgetElementById его узурнуел опыли 21-е 22-е сауконис и с этой са транспортной системой битро сиамоунебас моганичებს штрафат кадагаадгилеებს да кадагагацводитინებს ძალიან ბევრი საყეთ ძალიან штрафат და штраფი და ელაზე მтоварი არის აბსოლუტურად უსაფრთხო გამიგეთ ნახეთ როგორ შეიძლება თუნდაც ეს პირველი წინადადება randomimen даirat ауხსნათ თქვენს а, так вот, мეგობარს თუ სტუმარს თუ ვინც კიდე იყოს, ხო? ამის გარდა ამისა, აი, ნახეთ, ხო, დაიწყეთ საუბარი. გარდა ამისა, ის არის არა მარტო მგザვრებისათვის, არამედ ტირთვის გადაზიდვისთვისაც. ürtebis gadazidwa dnes tu vinem biznesan shekheba shea megoproba es ari nu ai arvic tundatsis ürtis gadazidwa konkretulad anatomi unitskis belorusi da ro gadaetanat ekofestivalishvis da ganelagebinat es sarjis teritoriaze me vicid albat kven tskhartsakmisqulshi ramdeni tve modioda es sa transportor sistemebit dashlili magram ramdeni tve modioda rom sarjambe chasuliqo da ik moqhtariqo а, как сказать, миси реализация, ро ганелаგებინათ ეს იქ. წარმედგინათ ხახ თქვენ, რომ ეხლა არ დაინიშნა ეკოფესტივალი იმის გამო, რომ იქ ძალიან ცხელა უკვე და შემოდგომაზე არის გადატანილი. ხო ითქვა, რომ ეხლა უნდა გაკეთდეს, მაგრამ არ მოესწრო არც მარტში, არც აპრილში, არც მაისში. აი, სულთ ახედან გამომმდინარე გასაგებია, უკვე რომ გა გადაზიდების სისტემა რა დონეზე გარდამისა რო ძნელად და ნელა შეფერხებულად მუშაობს, გარდამისა კიდე პოლიტიკური რაღაცების დაემატა ამას, ხო? ესე იგი, აა აქვე შეგვიძლია შეგადამე ჩვენ აუხსნათ, რომ მგზავრების გარდა არის ტვირთების გადაზიდვის სისტემები, ასეთი შესაძლებლობებიც, ხო? თუკი შე ბიზნესში ხარ, რამდენად შეიძლება ეს განახორციელო? да, а ასევე енергийის გადაცემა იმესта кадаზე, એટલે აქ ესე წერია, რომ energia, რომელიც am ტრანსპორტ ჭირდება, ხო? შეიძლება აი ამ ესტაკადაზე მოიპოვებოდეს. ისე, ა ჩვენ ლაპარაკობდით, რომ იყო ზისხიებით იყებება და სვავენ ამ შეკითხვას, ხო? აი აქ არის ძალიან კონკრეტულად თითოცინად დადებაში ახსნელი ბევრი ლაბარგი როარუნდა, სწორედ აი ეს თემა. ეხა მე თქვენ კიდე დაგვემატებს უმრები და მინდა რომ აგიხსნათ რატომ მიმყავს ეს პრეზენტაცია ასეთი სახით პირველ რიგში მინდა დაინახოთ კომპანიამ ჩვენთვის რა იმუშავა და რა გააკეთა ჩვენ ამას გადავიტან слайდებზე გვექნება ქართული ვერსია და ზუსტად ასეთი სტილით მოკლედ ლაკონურად კონკრეტულად და რაც მთავარია მთავaris შემჩული პრეზენტაცია გვექნება და ყველაზე მთავარი რაც არის ყველაფერი არის შეტანილი აქ გამიგეთ შემდეგ აქ არის ტექნოლოგიებზე გასმული ხაზი. იმიტომ რომ მისი პოტენციალი bearer gelagemateba იმ დანარჩენ სატრანსპორტო სისტემებს ინფრასტრუქტურაში რაც დღეს გვაქვს და ადამიანს როცა შესთავაზო პრაიმეს, თავი და ნუ უნდა დაინახოს რა არის იმის მოგება, რომ მაინც და მაინც ამ კომპანიაში რაღაცას თავაზობენ და რა თქო იმ თუ შეიძლება, გითხრა, რატომ ესა წავალ აღე სხვა კომპანიაში, პროდუქციას ვიყიდი, ბიოდანამატებს გავჯამრთელდები და პლუს ფულსაც ვიშოვე, ხო, ასე რომ ვთქვა. ხო, მაგრამ ნახეთ არის ნიშნолоვანი რაღაცად ეს ამ კომპანიაში. ეს არის გლობალური პროექტი ყველასთვის. ეს არის ჩვენი შვილების მომავლისთვის. ეს არის ჩვენი ხვალინდელი დღე. ხო? გასაგებია რომ ყველა პროდუქტი ძალიან კარგია თუკი ჩვენ ჯამთელები ვიქნებით მაგრამ აი აქ დევს არა მარტო საკუთარი თავის ჯამთელობა რომ დავლიო რაღაც პროდუქტი და მე კარგად ვიყო არა აქ არის მთელი თაობებზის ზრუნვის მეთოდიკა ამაში ჩადებული და თუკი ადამიანები დაიწყებენ ასე გლობალურათ აზროვნებას შეცვლიან თავის აზროვნებას ხო და ამ მიმართულებაზე დაიწყებენ ფიქრს საკაცობრიო თემაა ეს ხო თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორ გაიზარდებდით საკუთარ თავთან. როდესაც შენ ასეთ გლობალურ პროექტს არ ამარტო შემოა წილეობ, არამედ კიდე სხვასაც თავაზობ და იმ ადამიანის თვალშიც ძალიან გაიზარდებით. გამიგეთ, თუ თქვენ ასეთი სახი დაანახოთ ამ პროექტს, არა ისე რომ იყიდი აქციები როგორიც ცოტახანში გაყიდი და ფულში შეოვი, არა, აი თუ ასეთი მეთოდით თქვენ შესთავაზებთ, როგორ საქარი ჩამოყალიბებული, ეს ადამიანები მიხდებიან რომ თქვენ ძალიან ღირსეულ, ადგილას ხართ მოხერხები და ამდენად უფრო ყურადღებით მოიგismenen, ხო, იქ ყველაფერზე ამერ ლაბარაკი. იმისათვის, რომ ეს იდეა განხორციელებულიყო, კომპანიამ შექმნა ახალი ეკონომიკური გადაწყვეტება, რომელიც დაერწნა ბლოკჩეინ ტექნოლოგიებს. აი ნახეთ, რატომ არის ახლა აქ თქვენ კარგად იცით, რომ blockchain პლატფორმაა კეთდება და ჩვენ კომპანიაში და გაკეთდება კიდევაც. ესეც არის კიდე პლუსი, იმიტომ რომ დღეს თუ კომპანია blockchain-ი არ აქვს და ეს ტექნოლოგიები არ აქვს, ის არცერ წარმოადგენს ბაზარზე, ამიტომ ეს პარალელურად ყველაფერი კეთდება და აკვე ძალიან კარგი არის რომ ახსენოთ ეს, თუმცა შეიძლება დიდათ ვერ ვერგაუდეთ ჯერ ამაში, რა არის და როგორ არის, მაგრამ ამის თქმა ნამდვილად არის ასეთი შესაბამისობაში მოვა ეს პროექტი დღევანდელობასთან, ხო? ამიტომ კარგი იქნება თუ ამასაც გაივივლით, განвихილავთ და ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რა ზე ვლაპარაკობთ რა ადამიანმა devkit როდა გუსოს პასუხი კონდეს, ხო ასეა? ამიტომ ამაშიც გავერგვევით, ხო? აი ეს გადაწყვეტილებაო ფაქტიურად გადაწყვეტავსო ყველა რისკებს გამორიცხავს, რაც შეიძლება ფინანსურ ურთიერთთანამშრომლობას კონდესო. გამიგეთ, ახ ეს წერია. ამიტომ ეს ბლოკჩეინი და ამ ტექნოლოგიების გადაწყვეტილება, სწორედ ფინანსებთან არ დაკავშირებული და ამითაც, ოდესაც ჩვენი ტექნოლოგიებ ზე დაყрдნობით ხდება ფინანსების ასე ვთქვათ გამყარება, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხედავენ, რომ ტექნოლოგიები უკვე მზად არის პროექტები შეკეთდება და ამდენი შემოთავაზებებია და ფაქტი არის რომ ამას წალი არ გაოა ხო? ასე რომ თუ არ ჩევანია, ისევ ამ პლატფორმაზე აირჩივენ და ისევ ამ ტექნოლოგიებს აირჩივენ, რომ ვისაც აქ ინტერესი რო ბლოკჩეინებთან კონდეს კავშირი და რატომაც არ უნდა კონდეს დღეს ყველას ეკონომიკაში დღეს გამშლოვანია რომ ეს ზედმიცენს კარგად ვისწავლოთ. хо, амიტом, აქაც არჩეવાની შემთხვევაში უპირატესობას დაინახავენ, გამიგეთ? Ну, эхла ის, რომ ჩვენი ტექნოლოგიები არის მიწის ზედა, რომელიც არ არსებობს ოფლიოში, არსად, ну, არსებობს, მაგრამ მოიხსენებათ, რომ სხვა სხვა ტექნოლოგიებიც არის, რომ არსებობს ეს ორი დონის, არა მარტო ერთი დონის, რომელშიც შეიძლება მიწიზდა და ტრანსპორტები დადიოდეს, ახლა ბატარებლებიც არის რაღაც ასეთი გაკეთებული, ხო, მაგრამ ამასაკი ორი დონის გადაადგილების სატრანსპორტო სისტემები, აი ეს მეორე, მაგალითად, ორი დონის კი ზემოდანაც და ქვემოდანაც, ხო? აა არსებობს სისტემა аварийული ევაკუაციის, რაც კი თუ თქვენ მაგალითად არსებული ტრანსპორტი რომელსაც დღეს სოფლიოში სადმე ან ჩინეთში ან კორეაში სადმე არსებობს, ხო, დაგვინახია ვიცitzt და რატომაც არა, ხო, ძალიან კარგი ტრანსპორტი გვყავდა, ეხლა ამაზე შეიძლება ბევრმა სახელმწიფოებმა დღეს ხოლმე არიფიქრონ, მაგრამ თუ არის სადმე სისტემა ავარიული ევაკუაციისა, პარალელურად ესეც გაკეთდა ის რომ ამ ყოველფერთან ერთად ჩვენ पुन्नेबाzev zrunavt rom shevinarchunot is mtsanesafari rats gvaqs. Chven zalyan kargi magaliti gvaqs sakartveloshi. Dges rikotze rogor ketdeba 50 gvirabi da ragatsa 50 zatu ragats betonis ketlebi, kho? Zalyan kargi magaliti gvaq. Ki batono, kargia, gzas damoqda da qolapheri, magram isini gwa amit veri trabaxeben rom is ratsats rats magat chven gagwiketes gza რომيلات შეიძლება ჩვენ ვიამაყოთ და უმრავი ტურისტი ჩამოვიდეს და ისეთი მაგისტრალი იყოს, რომ საამაყო იყოს, მაგრამ რა მოხდა იქ, ხო? ბუნებრივი მწوانه সাফარი, რომლით სილამაზით კბებოდა თუ ტურისტი და თუ ქართველი, რომელიც აი ამ მონაკვეთზე მოძრაობდა დასავლეთისკენ, ხო? ის სილამაზე იქ სათოთ აღარა ჩანს. ნუ ეს არის ჩემი კონკრეტულად სუბიექტური აზრი, მე ვფიქრობ, რომ აქ აი მაგ პრო ასეთ პროექტებში სათოთ გათვალისწინებული არ არის ბუნების შენარჩუნება, ნახეთ, აგ რა არის ყველაზე მთავარი. ერთ-ერთი მუხლი არის ბუნების შენარჩუნება. ეს უნდა იყოს გათვალისწინებული ნებისმიერ პროექტში, რომელიც გაკეთდება. გამიგეთ? და ის ბლოკჩეინიrazedაც вилаპარაკია, რაც ეყრდნობა ამ ტექნოლოგიებს და ის, რაც მაგალითად მიწას უკავშირდება და მიწის გამოყენებას მინიმალურად იქნება გამოყენებული მიწა რამდენადაც ეს ანკერებს ეხება ჩვენ სატრანსპორტო سكაივეს სატრანსპორტო სისტემები და ამასაც უديدეს იმ ნიშნულობა აქვს. სწორედ აი ამ მიწასთან დაკავშირებით არის ესეთი ამბავი, ჩართავ ტელევიზორს დღეს და არის ერთი გნიასი და ამბავი, რომ როგორი შეიძლება ეს მთები, როგორ ინგრევა ეს გაკეთებული რაღაც მოკლეთ მეწერები და ერთი ამბავია და აქ არის laparoscopy-სoret aim მიეცის დაზიანებაზე რომელსაც შეეხო სამშენებლო ტექნოლოგია და სამშენებლო ტექნიკა და მის რღვევა იწება თუმცა შეიძლება ნამდვილად ახლავს სამშენებლო სიტუაციებში ეს მაგრამ ამ ультраთანამედროვე 21-22 საუკუნის და ჩვენი დანჩენილი ცხოვრების და ჩვენი მომავალი თაობების, არა თაობის თაობების პროექტი რომელშიც ყველაფერი გათვალისწინებულია. და კარგად იცით, ანატოლიუნისკიმ და მისმა გუნდმა რომ ამის გარეშე მომავალი არ აქვს, არაფერს და არავის. თუ არ ვიფიქრებთ ბუნების შენარჩუნებაზე და მიწის შენარჩუნებაზე. გამიგეთ? აი, ოდესას თქვენ ასეთი საკითხებით საუბრობთ ადამიანთან, წარმოიდგინეთ ის თქვენი იმიჯი რა დონეზე იწევს და რას ფიქრობს ეს თქვენი სტუმარი რო თქვენ საფხართ ხდებით? ხდებით? თავარია ეს ისე შევისტავლოთ უნდა რომ ჩვენ ვიყოთ აბსოლუტურად დარწმუნებული რაზედაც ვილაპარაკებთ, მაგრამ ის რომ თქვენ უნდა იყოთ დარწმუნებული, კარგად ხედავთ რომ ეს არის ოფიციალური წერვები, да, зўстатац ганахлебули презентация иго дроули, мегабрабо, торо ჩვენ ватаребд презентацияებს და გასაგებია, რომ ვიცოდეთ ახასა რა და როგორ გვეთქვა, მაგრამ дроулат უნდა გადაwertოთ და გადავეწყოთ айам донис презентацияებზე, ხო. ай нахет, შემდეგი, своташორე, შემდეგი მეორე საფეხური, рассаткостумერთა лабарокот არის კომპანიის ფილოსოფია. ხდები? ფილოსოფია, идеოლოგია და ასე შემდეგ, ნახეთ რა არის ფილოსოფია მის იმ დამფუძნებლის და ზოგადად ამ ჩვენი პროექტის ფილოსოფია რა არის იუნისკის ტექნოლოგიები იუნისკის სტრიქტ ტექნოლოგია 100 წელია შემოკლებულად UST იუნისკის სტრიქტ ტექნოლოგია არის, მეგობრებო, ფაქტურად რუს ინგლისური ვერსია, მაგრამ რუსული ასოები, ჩვენ შეგვიძლია ქართული ვერსიაც შემოკლებულად მოვიფიქროთ და ისე ჩავწეროთ, ხო? და პირდაპირ ამბობ, რა არის ფილოსოფია ამ ადამიანის? და ამ პროცესის ფილოსოფია არის გადაწყვეტოს ეკოლოგიური პრობლემები, გადაწყვეტოს სოციალურ-ეკონომიური პრობლემები, რომელიც არის დაკავშირები, დაკავშირებული აა სწორედ არაეფექტურ სატრანსპორტო სისტემებიდან, რომელიც დღეს გაგვაჩნია. კი ბატონო, აქამდეც ეფექტური იყო და დღეს კიდევ ართ მის იმედზე, მაგრამ ახტიო რო ხალდას ეგ ეს უკვე არაエფექტური იქნება. თქვენ არ ამბობთ რომ ჩვენ ცივი ტრანსპორტი გვაქვს და ამის მაგივრად ეს იქნება. აქ ეს არ წერია. აქ არის ფილოსოფიაზე ლაპარაკი, მაგრამ ჩვენ და სწორად გავიგოთ რომ ფილოსოფიაში ეს ისე წერია, რომ გასაგებია თქვენ იმ სმენელისთვის რომ ეს ისედაც და ასედა ძველი აღარ იქნება და ახალი შემოვა და აქ კიდე არის ჩადებული ესეთი ფუძე რომ ეს ისეთ რამეს საუბრობთ რომ უეჭველი იქნება. იმიტომ რომ ის უკვე არ არის ეფექტური რაც დღეს გვაქვს ესე იგი პერსპექტივა იმ აქციებისა იმ ტექნოლოგიების ძილობრივი მონაცელიო ტექნოლოგიებში ძილობრივი მონაცელობის ასე ვთქვათ სარგებელი ნამდვილად გარანტირებული რომ არის ამაში ჩანს აი ამ ერთ წინადადებაში ფილოსოფიაში ჩანს თუ კომპანიას აქვს ფილოსოფია ეს ნიშნავს რომ ის აკეთებს ისეთ რაღაცას რაც დღეს არ არის ეფექტური რაც ეფექტურია დარჩება რაც არ არის ეფექტური, ის აღარ იქნება. გამიგეთ? ეხლა მე ძალიან ზედაპირულად გავდივარ ამ პრეზენტაციას, მაგრამ მინდოდა რომ დღეს თქვენ მოგესმინათ ამისთვის, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ხვალ და ზეგ მოგინდებათ სულილი გაგიჩნდებათ რომ აი ეს პრეზენტაცია ძალიან კარგად ისწავლოთ და აუცილებლად ვინმე შეხვდეთ და ეს უთხრათ. სად იმყოფებით თქვენ? თუნდაც მარტო, იმედია უნდა შეხვდეთ. элაპარაკოთ ადამიანებს, რომ თქვენ გააგებინოთ თქვენს ადიმყოფებს და რომ თქვენი გადაწყვეტილება რაღაცა პერიოდის წინ რომ მიიღეთ, ნამდვილად ამართლებს, ასე ვთქვა, თქვენ მოلودინებს. გამიგეთ? ეს იქნება ნოჯახის წევრები, მეგობრები, თუ ის ადამიანები, ვინც თავის გზაზე უარიიქცხат და არ გამოყვნენ, ასე ვთქვა, ხო? შემდეგ, ესე იგი, ნახეთ, კიდევ რა წერია ფილოსოფიაში. ეს არის კომპლექსური gadaçvetileba sakitxebisa, romelits ekheba territoriebs. Nakhet Ramkhela ragaçadebs ak. Matšoriso. Autvisebelt territoriebsia laparage. Znelat misasvlel territoriebsze. Znelat misasvlel miçebze, es iknebam ta, es ikneba zghva, tu es džungli tu, džunglebiç zteria da taigaç, tken zarmedgina tu da udavno. джунглевид, тайга და უდამნოსკი წერია. ეს რას ნიშნავს რომ თუნთელი საუკუნების მანძილზე ჯუნგლები ჯუნглеვით დარჩათ, აიга тайგათ და უდაბნო უდაბნოთ. ესე რას ნიშნავს რომ რამხელა გადაцვეთილება არის ამ კომპლექსური გადაцვეთილებისაკეთხებია ტერიტორიებთან დაკავშირებით რომ თუ ეს სატრანსპორტო სისტემები пактеურად итуისებს იმ ადგილებს სადაც გაივლის და შესაძლებელია რომან гаიაროს ხო? კარგად ახლა გადავალთ ტექნოლოგიებზე და თქვენი სტუმარი მიხდება რა ტექნოლოგიებზეა ლაპარაკი და რომე უბნებით თქვენ რომ აი ეს გადაწყვეტილება რომელიც ფილოსოფიაში აქვს კომპანიას მასაც გადაწყვეტილი რომ ყველა აუთვისებელი ტერიტორიები იმიტომ რომ ესე იგი, მთელი მსოფლიო ომები და მთელი პოლიტიკა ამ ტერიტორიების ბრძოლაზე და მითაციებაზეა აგებული. ხო ხედავთ ახლა ჩვენს გარშემო რა ხდება. როცა დედამიწაზე, სოფლიოში, პლანეტაზე არსებობს უამრავი აუთვისებელი ტერიტორიები, ხო? კიდე გავმეორდები, რომ ეს არის ზღუած ტერიტორია. მთები, ზღwebი, ჯუნგლები, ტაიგა და უდაბნოები. აი ნახეთ, როგორ არის აქ ჩამწერი. ეს რაც ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი ათვისებაディア თუ კი ამ ტრანსპორტის საშუალებით ჩვენ იქ მივალთ. გამიგეთ? ზუსტადაც აი ეს ტექნოლოგიები, იუნსკის ტექნოლოგიები ამ პრობლემების, აქტუალური პრობლემების გადაწყვეტების საშუალებას გვაძლევს, რომელიც აქვს აი ეს პრობლემები, აქვს თელს კაცობრიობას. كار არის ལ་བ་არაკი ჩემზე და თქვენზე. თელ კაცობრიობას აქვს ეს პრობლემა. და ამ პრობლემას წყիտავს აი ეს სატრანსპორტო სისტემა და ამ ფილოსოფიაში სწორედ ეს წერია. ეს არის კომპანიის ფილოსოფია, ეს არის იუნისკის ფილოსოფია ამ პროექტთან დაკავშირებით, ხო? იგივე შეიძლება ელაპარაკოთ ენერგო მომარაგების შესახებ, სატრანსპორტო სისტემების გაფართოების შესახებ, ეკოლოგიის შესახებ, უსაფრთხოების შესახებ, ხო? ჯામრთელობის დაცვასთან დაკავშირებით. როგორც გინდათ, ისე თქვით. აი, ჯამთელობის საკითხებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ადამიანი, ჩვენი პარტნიორები და ხვებიც ხო, არიან გაერთიანებული კომპანიებში, სადაც არის ჯამთელობის პროდუქტები. გასაგებია, ძალიან კარგია. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ჩვენ თავზე, რომ დითხანს ვიცოცხლოთ. აი, ეს პროექტი ამაზეც მუშაობს, მეგობრებო. თუ არი ლაპარაკი ჯამთელობის ენარჩუნებაზე და დაცვაზე? ირველი რასაც ეს პროექტი აკეთებს, სწორედ ჯანმრთელობის დაცვას აკეთებს და არამარტო საკუთარ, თავის, არამედ მთელი თაობებისთვის. ასევე ახალი ტერიტორიების ათვისება, რომელიც მე წეღავთ თქვი და იმ ჭრილში თუ გადავა პოლიტიკურ ჭრილში, რას ნიშნავს ეს, ხო? და აი ამ ახალი ტერიტორიების ათვისებაზე, ვილაპარაკოთ ისევ ჯუნგლებზე, ტაიგაზე და უდაბნებებზე, და რა თქვათ უკრაინაც და რუსეთზე, ხო? ეს ახლა ის ხუმროვიც ცოტა რო მხიარული იყო შენი შეხედა რა ხო? არამედ ზუსტად იმ ტერიტორიებისათვისებაზე, რომელიც, მეგობრებო, იმ ტერიტორიებისათვისებაზე, რომელიც კალაკებს წარმოშობს. რომელიც წარმოშობს კალაკებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ფილოსოფიაში. და რა არის კიდე ფილოსოფიაში? დრო, მნიშვნელოვანია დრო, კომფორტი რომელზე დაზრუნავს ა ფილოსოფიაშია ხო? დრო, კომფორტი, ეკოლოგიურობა და უსაფრთხოება. რაც ადამიანის უმრყო ფილებისთვის და ადამიანის ბედნიერებისთვის უპირველესი ფილა. ნახეთ, თუ კი ჩვენ დავფიქრდებით და ვიტყვით, რა არის ჩვენი ბედნიერებისთვის დღეს საჭირო? და 1000 რაღაცა გვაქ იქ სახლი ნვაშენოთ, იქ რაღაცა ბავშვებს გავუკეთოთ, იქ მოკლეთ. მიგვთით? რეალურად ადამიანები არი კმაყოფილი და თვითკმარი машин, როდესაც ის დარწმუნებულია, რომ ის, როგორც პიროვნება, ადგება თავის ქვეყანას გლობალური პროექტის მეშობილად, საშუალებას გვაძლევს ჩვენს პროექტი რო ჩვენ ამ გარემოში მოვხდეთ, კი არა, ჩვენ ამ სტატუსში გადავიყვანოთ ჩვენი პიროვნება, რომ წარმოიდგინოთ ჩვენ ვფიქრობთ დროზე, კომფორტზე, იმიტომ რომ ხა ესეთი საუკუნია, რომ ნამდვილად უნდა ვიფიქროთ კომფორტზე даруна ვიყოთ გაძლებაზე სადღასას და რაღაცისთვის ხო ეკოლოგიურობაზე ზოგადად და უსაფრთხოება რომელიც ყველა ადამიანს ყოველდღურად აქვს საფრთხე ხო აი ეს ყველაფერი არის გაარტიანებული კომპანიის ფილოსოფიაში ნახეთ უნიკალურად არის ჩამოყალიბებული მეგობრებო ფილოსოფია კომპანიის და როცა თქვენ ეს ელაპარაკებით თქვენ სახლობეს და უბნებს მე აგიხსნით შენ რა არის ამ კომპანიის ფილოსოფია კაი ფილოსოფიაშია რამდენიმე წინ დადება. ისეთი როგორიც შამტდო მეა ძალიან ამაღლებელია და საერთოდ რო ვერ წარმოუდგენია თქვენს ნაცნობს, რომ თქვენ ამ თემაზე ელაპარაკებით. წარმოგიდგენიათ უდაბნოებზე, ჯუნგლებზე, აუთუსებელ ტერიტორიებზე ელაპარაკობთ რამდენად განათლებულ და IQ ადამიანს, ყველაფერსა ისე მოედო, ხო? აქ არის ძალიან კონკრეტულად ნაჩვენები სატრანსპორტო სისტემები, რომელიც თელ სოფლიოში, თელ პლანეტაზე რატომ უნდა იყოს? და რომის უეჭველი იქნება, ხო? რომის იქნება უეჭველი და არამარტო ეხლა არამედ წლებიდან მთელი საუკუნე იმუშავებს ეს. ისე როგორც ვთქვა, რკინიგზა შემოვიდა და მთელი საუკუნე შედებოდა, დღესაც შემდება სადღაც ეს რკინიგზები, ხო? მეგობრებო, ჩვენი პროექტი, საერთ ჩვენი ანატოლი ვინცის პროექტი, სადაც ვარ ჩვენ, თანამონაწილე ტექნოლოგიების. უსასრულო პროექტია და ჩვენ აქ ვარ მონაწილე ძალიან დიდ რაღაცას წარმოადგენთ. თავი ის არის რომ ჩვენ ამას მივხვდეთ, ჩვენ ვინ ვართ აქ. ჩვენ ვინ ვართ აქ და რა უნდა ვაკეთოთ. დღეს, შესაძლოა ჩვენ გვქონდეს საშუალება და შანსი. აი ამ ნახეთ რა გავიარეთ ხო, სასავალი და ფილოსოფია. მარტო სასავალი და ფილოსოფია რო ადამიანს თქვენ უთხრათ, რა არის ამ კომპანიის? საკმარისიც კი იქნება. მაჩვენე რა არის? მაინტერესებს და ასე შემდეგ და რო გადავალთ კიდე შენ წيرو წავალთ ეხლა ნახეთ ა აქ ხო მარკეტინგ შეეხებით და შემოსავალ შეეხებით საერთოდ გაოცდებით ისეთი ცრულებები გააკეთა კომპანიამ არაჩვეულებრივი რა ეხლა თუ მაგალითად ევოლუციის სახებ გვინდა რო ტექნოლოგიების მიხედეთ ვილაპარაკოთ აკაც არის სრულად ერთი წინადადება გამიგეთ აი გლობალური გარდაქმნა სატრანსპორტო და საკომუნიკაციო სფეროში ხდება გლობალური გარდაქმნა. რა თქმა უნდა, მომდევნო რევოლუცია ხდება და რაღაც ხო? ან სიტყვა შეგერენდით, აღარ არის ეს რევოლუცია საჭირო ეთყობა, აღარ არის აქტუალური ეს სიტყვა, ხო, გლობალური გარდაქმნა სატრანსპორტო და საკომუნიკაციო სფეროში, კომუნიკაციების სფეროში, რომელიც არის დამყარებული გარემოს შენარჩუნების, ესე იგი, აკურჟაშესერდა ხო გარემო შენარჩუნებისა, უსაფრთხოების და მაღალ ტექნოლოგიებ ზე და სიჩქარეზე და კომფორტზეა დამყარებული. აი ეს არის ვექტორი ევოლუციის ტექნოლოგიებისა, ინიუსტიკი სტრიტ ტექნოლოგიის. აი ნახეთ გლობალური გარდაქმნა სატრანსპორტო, კომუნდა და საკომუნიკაციო სფეროებში, რომელიც დამყარებულია გარემო შენარჩუნებაზე, უსაფრთხოებაზე, მაღალ ტექნოლოგიებზე, სისტრაფეზე და კომფორტზე. რა უნდა იყოს კიდე 21-ე, 22-ე საუკუნეში? ადამიანისვი საინტერესო მითხარით. შეიძლება ამაზე მეტი რამე გაინტერესებთ. ეს ესე იგი, ბევრი რამეა ინტერესებს ადამიანს, მაგრამ იმ წვრილმანებში არ ჩებით, გესმით, როცა ჩვენ ახავართ. ჩვენ ვართ ბევრი წინ, ბევრით უფრო შორს ვიყურებთ და უფრო მაღალია ჩვენი თამასა აზროვნების. რაც ადამიანს ასეთი სახით ელაპარაკები, არ არსებობს, რომ ის არ დაინტერესდეს. მიგვდით რა არის, ეხა ეს პრეზენტაცია ჩვენთვის რატო გაგვიკეთა კომპანიამ ეს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვართ ამ დონეზე და ჩვენ უნდა შესაბამისად ვისაუბროთ ყველაფერზე, ხო? მოკლედ აი, ახლა ადამიანის ეს ფილოსოფია უთხარით. ეს გარდაქმნა უთხარით. აი, გადაჯუნგლებში ხახსენეთ და აშკარად ხდებიან, რომ რაღაც განსაკუთრებულს თავაზობთ, ხო? და აი ხლა მოდელი, რომელიც კრაउड ინვესტინგია, როცა ებადებადი კითხვები, ეს რა, კსელური კომპანია, ხა წარმოიდგინეთ, ასეთი დონის კომპანიაში ვართ. და რატომღაც მექსელურ კომპანიებს ალენდით პატერსები, მე თვითონ მექსელე გახლა ვართ, პროფესია ეს ჩემი თითქმის უკვე ამდენი წელია ვარ, მაგრამ Excelur kompaniebs, pela Excelur kompanijas ara ak šī imidži, ro iespējams, čun e šeu koņat mas imidži. Darš ari sajiro, itom um, ro es korporācija Anatolijuničs ukr korporācija, ho? Uh, ar šejdzleba iqo stodebuli rogo Exceluri kompanija. Elementi ari gamoņebuli, magram ar šejdzleba rom uh, čun e ase davarkvat. Amitom nakhet. Miimdinarē modeli uh, investīciju biznis. ინვესტიციების موزიდოა, მეგობრებო. ნებისმიერ ტრადიციულ ბიზნესში არსებობს. უბრალო მაღაზია რო გახსნა და გაყიდო რაიმე პროდუქტი, პომატი მაგალითად. მისი გაყიდვაც არის ინვესტიციების موزიდოა. ა აქცია გაყიდო ინვესტიციების موزიდოა არის. ტელევიზიაში იყო ჟურნალისტი და მუშაობდა იმაზე რომ კარგი რეკლამები გააკეთო ინვესტიციების موزიდოა არის, მიხვდით? ეს ყველაფერი ინვესტიციების موزიდოა და არაფერ შუაშია Excel-uri არ არის. და ეს მიმდინარე მოდელი ინვესტიციების მოზიდვისა. აქ არის გამოყენებული краउड ინვესტინგი. краउड ინვესტიგი თქვენი ციტა არ არის ეს უკვე ახალი ტერმინი ჩვენთვის, რომ ეს არის სახალხო დაფინანსების მეთოდი. გამიგეთ, ეს краउड ინვესტინგი არ არის Excel-ური კომპანიების მეთოდი. გავს რაღაცით, მაგრამ ქსელური კომპანიების მეთოდი არის ის არის სხვა რაღაც და краუთ ინვესტინგი, რომელიც გამოყენებულია კონკრეტულად ჩვენს ასაც ვიყენებთ, ეს არის სხვა რაღაც. გამიგეთ? ასე რომ ასე, ესე იგი, აქ უკვე მიდის პატარა ისტორია. ნახეთ, Anatoly Yunitsky Strict Technologies. ეს ტექნოლოგიები, რომელიც აქვს აი ამ კომპანიას, არის интеллектуаალური საკუთრება анатолий юнисკის მისი ღირებულება არის ესა და ეს 400 მილიარდი დოლარი და ასე შემდეგ და ვინარი მისი დამფუძნებელი რა თქონდა ამაზია ახლა პარკი ჩვენ რა სას ლაპარაკოთ ის არის უბრალოდ თუ ჩვენ გვინდა რომ ძალიან კომპაქტურად ვილაპარაკოთ სწორად ვილაპარაკოთ არის იყოს წყალი არის იყოს დამღლელი ხო აი ასეთი სახით ეხლა რაც აი აქ არის ხო აი მავსი და ჩვენ შე, შეგozzლია შაბლონურად გადავთარგმნოთ და აბსოლუტურად გავიმეორო დააზეპერებული როგორც ლექსი. იმიტომ რომ ეს ისტორია ამას ვერ შეცვ릿. ხო? რაღაც ელემენტების დამატება საჭირო არ არის, გამოაკლო და მაინც დასვენ ამაზე შეკითხოს და მაინც შეიძლება დაგავიწყდეთ და მე რა ეთქويت პასუხს, მაგრამ აქ არის ყველაფერი რაც არის საჭირო. ნახეთ, არც ეს არ არის ბევრი, ხო? აა აი აქ წერია მაგალითად 2014 წელსო და ფინანსებად როცა დაიწყო როცა क्राउड ინვესტინგის მეთოდი დაიწყო რეალიზაცია ამ პროექტმაო, სხვადასხვა ჰოლდინგები იყო გამოყენებულიო, ხო? აქ წერია. ამას მეერე თარგმნისა პრობლემა არაფერი არ იქნება, ხო? სწორედ აი ეს განსაკუთრებული მოდელი, ამ მოდელის განსაკუთრებულობა ასე წერია, ხო? क्राउड ინვესტინგის მდგომარეობს იმაშია, რომ კომპანია კომპანია არ გადის კლასიკურ ასე რა ქვია, ფასიან ქაღალდებზე Argades aramet is investortan specialur khelshekulebas aketebs da itsi tkueres khelshekuleba chue qela platformaze gvides dagavor kanventsiurma zaima ai es dagavori qelas gvaxt da qelas xeli gvaq mozerdi kho fultan dakavshirebuli pulis da swiplatai dividendov ai nahet pirdapir ari ak ofitsial urtsaruebze mak laparaki dges ჩვენს გუნდშიც კი ნუ გუნდში არ ჩავთვლი როს ადამიანები ჩვენს გუნში არიან მაგრამ აი ამ კომპანიაში არის ხალხი ინვესტირები ინვესტირებითაც კი რომლებსაც დღეს კიდე აქ ეჭები და უამრავნაირი კითხვეები აქვს და ერთი სული აქვს რაღაცა 500 დოლარით აქციები აქვს ნაყიდი და სადღაცას აიღოს და გაყიდოს და რახნას აღარ ის როგორ მოიშოროს აქ არის ოფიციალური წერრობით რომ ის ხელშეკრულება რომელიც თქვენ გიდევთ პლატფორმაზე და გავურ კონვენცი რუმევას ზაიმა რო წერია ეს ნიშნავს რომ თქვენ ხართ ფლობელები ამ ფასიანი აქციების რომელიც დაკავშირებულია თქვენ ფინანსურ კეთილდღეობასთან დივიდენტების გადახდით ან წერია ნახეთ ან ხართ დივიდენტებს ელოდები და გინდათ ეს დივიდენტები ან გადასცეთ რომელიღაცა ჰოლდინგები ხომ არის თქვენთან ეს წილები მას ეს ნიშნავს, რომ გადაცემა წილის ნიშნავს, გაყიდვა თუ კი გინდა გაყიდი. ეხლა ამ იურიდიულ დოკუმენტაციას და აი ამ თეორიას, ასეც ახალ კითხულობთ, ხო? აა აქვს ოფიციალური წყაროა და აქვს თავისი ტერმინოლოგია, ხო? უბრალოდ სწორად უნდა გავიგოთ ჩვენ ეს ტერმინოლოგია. რას გეუბნება კომპანია? ეს ყველაფერი სხვათა შორის, თუ თქვენ დაწურებით წაკითხული გაქვთ, თქვენ ხერშეკულებაში დევს. გამიგეთ? პირდაპირ წერია ეს ყველაფერი? მაგრამ როცა ადამიანს უტარე პრეზენტაცია და გინდა რომ მას შესთავაზო ეს პროექტი და ეს ყველაფერი ფაქტიურად ეს უნდა უთხრათ იმის მერე რომ ფილოსოფია ვილაპარაკეთ, შინაარსი პატარა, ესეც ვილაპარაკეთ ხო იუნისკი ვინ არის რამდენ მილიარდ დოლარად არის შეფასებული და ასე შემდეგ და გადავდივარ სწორედ იმაზე რაც მას აინტერესებს. შენი მოგება აქ რა არის რომ შენ ხარ ტექნოლოგიების თანამონაწილე, ვინ ახარდასა და ხარ აი ამ схემაში არის. ხა ნახეთ ამ პრეზენტაციას დამშეხვედრის დროს თქვენ ამ სქემას შეიძლება ვერც გაუგოს ადამიანმა და დააბნიოთ უფრო მეტად. მაგრამ ეთქხოს რომ დაგისვათ, ეს სქემა შეიძლება ტელეფონშიც კონდეთ და აჩვენოთ, აი ეს არის ეს, თქვენ ხართ აქ, აქედან შემოდის თანხა, შემოდის აი ინვესტორების თანხა შემოდის, აი აქ და ეს გადადის GTIS-ის სობნედი დოლე. საკუთრება ხდება აი ამ GTI-ში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამ схემებს შეათაშორის ძალიან კარგად შევედა ხომ მე ბატონი დავით კათენაძე და ჩვენ როცა ზუმში შევხვდებით ამ схემებს დეტალებში აგიხსნით. რა უბრალოდ იცოდეთ, ხო? აი ასე, ნახეთ, მოკლედ, ნახევარი გვერדיה ამ მოდელთან დავკავშირებით. რა არის крауд ინვესტინგი და შენ მე რატო გეპატიჟები? იმიტომ რომ ამ მეთოდით შენ ხდები ვინ და რა და საფхар შენ. ნახეთ, ამ схემაშია ჩვენება შენ საფხარ და ვინ ახარ და რა ხარ და სად მიდის შენი ფული. პირდაპირა ჩვენებთან ამას. ძალიან მარტივია ნეთ ყოველგვარი გადაჭარბების garaშე, ხო? მე გადადის ტექნოლოგიებზე. ისედაც და ასედაცა ინტერესებს ხომ მე მახასიათებლები. ჩვენ იმ ტექნოლოგიებს რა შეიძლება ფული და ჩადონ, ხო? ასექია ფულის ჩადება ისაც უნდა ინვესტირება გააკეთოს. ხო ადამიანმა და ამიტომ მაინც უნდა ვიлаპროგო ტექნოლოგიებს გვერდზე რაულით. અდავ ამબોપટ મોકეთામ ટેકનોલોજીების სააქეთ ძალიან મોકલેત წერია მეგობრებო ამ આખაც ვაჩვენებთ આი ამ મોડેલેებს ნახես სამგზავრო ტრანსპორტის મોડેલેები, યુનિબસი, આი ევუბნებით რომი ამაში વિજેકી, બેલારુસીის ეკოტექનોપાર્કમાં. მე ამაშიც વિજેકી, આი ამაშიც વિજેકી. მე პირადად ხო, ევუბნები რომ მე ვიცი ეს ტრანსპორტი, მე маши დარვარ და ગાવીເສર્ને કિદેવાც. ვინც არ მჭდარა, ეცადეთ რომ მოხდეთ, ან იქ, ან იქ, შეგიძლიათ რომ მოხდეთ, ხო? და ამასაც უხსნი. და თუ სურათები გაქვთ, სურათები გადაღებული, ხო? აი ამას როაჩენებთ ადამიანს, ხო? ის სურათებიც ხო გაქვთ ტელეფონში, გვეკნებოთ, გვეკნება. ამ სურათებს ვაჩენებთ, რომ აი ჩვენ ახ ვიჯექით, ჩვენ ვინგზავლეთ, წავედით, მოვედით და ასე. შემდეგ და ეს ტრანსპორტი არ შეបობს. წარმოგიდგენთ ადამიანს, ადვ თავაზობთ მონაწილეობას, ის რაც არსებობს, იქ სადაც თქვენ უკვე მჭ დარხართ, იმ ტექნოლოგიებს თავაზობთ და როგორ შეიძლება რომ ადამიანს არ მოუნდეს რომ ინვესტირება გააკეთოს, რა თქმა უნდა მოუნდება და რა თქმა უნდა გააკეთებს. რა თქმა უნდა, ხო? და მე მეჩვენებათ ტრიფის გადაزيدოს. ახლა შეიძლება ადამიანის შეგვთეთ ისეთი, რომელსაც აქ ბიზნესი ან Тუთონ кодэс გადაზიდვების, სატრანსპორტო გადაზიდვების სისტემა ამ რაღაცა არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში, მე ვთვლი რომ ეს არის ეტაპი, რომელშიც თქვენ სწორედ იმ ადამიანებს უნდა შეstavაზოთ, ვისაც შეეფერება ეს პროექტი. მოდი ასე ვთქვათ, ხო, ლამაზად. ვისაც შეეფერება. მე ფიქრობ, რომ შესაბამისად უნდა მოძებნოთ ის კლიენტურა, რომელსაც ეს შეეფერება და ისე შევთავაზოთ, ხო? და მე გوني და მე თანხმებით. მეレア ჩვენებთ აემ ტრანსპორტს. ეხლა რა განსაკუთრებულობით გამოირჩევა, ხო? ეხლა ნახეთ, ეს იმ ეტაპზე ჭირდება, როგორც ადამიანები გინდათ, რომ უფრო ახლოს მიიყვანოთ ტექნოლოგიებთან, ან მას აქვს კითხები და კიდევ უფრო უნდა რომ ჩაუღрмаვდეს, ხო, თვითონ. და მეუბნები, რა განსაკუთრებულობით გამოირჩევა სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული კომპლექსები? რა არის მისი განსაკუთრებულობა, ხო? უნდა დაინახოსო სხვა ადამიანმა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ვისメ ამდენი წელი მოكزოს, გვიყვარს და საერთოდ შეყარებული ვართ ამ პროექტზე, მაგრამ იმისთვის ეს ხომ აინც ახალია, ამიტომ ამ განსაკუთრებულობაზე საჭიროა ლაპარაკი და უვნები რომ აეს. მახას ეთებელი აქვს აეს, აეს, აეს და ასე შემდეგ, ხო? ამაზე აღარ გავჩერდეთ. მეგობრებო, ცოტა წინ წავიწიოთ და სადგურები, ეხლა თუ მაგალითად ეს კომპიუტერის აწყობილი სურათია, ჩვენ იგივე სურათი შეგვიძლია ავიღოთ реальные фотодан და ის გავაკეთოთ თქვა ჩვენს პრეზენტაციაში ჩავდოთ ხო რა ოპერატესობები აქვს მე აი ამ სატრანსპორტო სისტემებს ვიღაცა მაინც დასვავს ამ შეკითხვას როგორც ჩვენ ჩვენმა გამოცდილებამ აჩვენა დარბაზებში როცა ოფლაინ ღონისძიებას ვატარებდით დარბაზში ერთი ადგebo და კითხვის დასასმელად და ისიც სვავდა კითხვას რისგან შედგება ეს რელსი ის როგორ ის როგორ არის ეს როგორ არის და ნუ მოკლეთ ასე რომ ჩვენ ამitsu-დან მას ისახშდება და ის მინიმალურია აქ რელსი ის გარშედგება და რომელიც ჩვენ ზეპირათ ვიცით ყველა მეგობრებო და სამაგეროთ დაზეპირებულიც გექნება ლექსივი და უპასუხეთ რა ეს არის ეს ტექნოლოგია რელსი შედგება ამისგან იუნო მობილია არის ასეთი როგორი მოდელია ხო და რას ნიშნავს ტექნოლოგია ბლოკჩეინი აი ეს ბლოკჩეინიც კიდევ ვიმეორებ თავშიც თქვიმე ამყარებს 21-ე 22-ე საუკუნის ბიზნეს ამყარებს ბლოკჩეინზე დაფნობა, რაც კეთდება და ნამდვილად არსებობს ჩვენთან, ხო? და ამის თქმას საჭიროა ხოლმე. და აუცილებლად მივამატოთ ესეც ჩვენს პრეზენტაციებს და ეხლა შეგიძლიათ უკვე გადახედოთ იმაზე, რომ თქვენ იცით რომ აი როგორც suratები ვაჩვენოთ თქვენს ვარტ, ხო, ი სურათებში. თორემ და თქვენი მეგობრები ვარ და ჩვენ ჩვენ სურათები ვაჩვენოთ თქვენებს, ხო? და რა არის პრაქტიკული რეალიზაცია? არის პრაქტიკული რეალიზაცია имис мере რომ ეკოტექნო პარკში ბელორუსიაში მოხდა სერტიფიცირება ყველა სახეობის ტრანსპორტის მისი პრაქტიკული რეალიზაცია არის შარჟა აი ნახეთ აქ ხომ არის ეს სურათი ეს არის ბელორუსია და შემდეგ არის შარჟა მისი პრაქტიკული რეალიზაცია და აი ეს არის უკვე ცენტრი საცდელი საცდელი ცენტრი მაგრამ ეს ცენტრი რჩება როგორც პროექტები და გრძელდება მისი შენებლობა, ხო? და მე მეჩვენებთ კიდევ რა არის ახალი პროექტები, სხვათა შორის ამ პრეზენტაციაში იუნისკიმრო პროექტებს ხელი მოაწერა, ისაა გარარი, არ კონდეთ ეს მოუდენი, იმიტომ რომ ამაზე საუბრის უფლებები ჩვენ არა გვაქვს, მაგრამ ფაქტია რომ თვითონ როცა შევლენ უკვე პლატფორმაზე და დარეგისტრირდებიან, ამას ყველგან წაიგითხავენ, რომ არსებობს რეალიზებული პროექტები, რომლის შენებლობა ხა იწყება, ხო? და მე მე მეგობრებო ბიზნეს მოდელი, ბიზნეს მოდელში შედის ჩვენი თანხების адმინდეს, ხო? აი ნახეთ, краउड ინვესტინგი რა არის? ინვესტორების სად ვართა, ინვესტორები დაფინანსებას адმინდეს, თვარი კომპანია სად არის, პროექტების სად არის, ხო? ვართ თუ არა ამ პროექტებში ჩვენ მონაწილეობთ თუ არა, ხო? როგორ იზრდება ჩვენი წილის ღირებულებები, ეს ძალიან მეინტერესებს. ეს არის ყველაზე მთავარი AES როდესაც იზრდება აქციების ღირებულება, ეს მათ აინტერესებთ, იმიტომ რომ ჩვენა ყოფნაში რამდენჯერ გაიზარდა მისი ღირებულება და ხომ უნდა მივიდეს 1 დოლარამდე, აქ არის სხვათა შორის 1 დოლარის საკითხიც, როგორ იმდენად კარგად არის გამოყვანილი რომ მოგეწონებად, ხო? და კომპანია უკვე ancorcelებს რეალიზაციამ იმ დინაროს პროექტების და კონკრეტულად, ნახეთ აა და პროექტება დიზაინის ა ტრანსპორტო კომპლექსების ეს რაღაც მოკეთა ის სამი საკითხია, რომელიც აი ამ განხორციელებაში ეთვლება და აქედან მეგობრებო, აი აქ აი ეს схема არის პირდაპირ ჩვენთვის ინვესტორებისათვის, ამას კარგად გავივლვით და განვიხილავთ ყველაფერს და ეს 30% მოგება არის სწორედ აი ამ ამ განხორციელებული პროექტების რეალიზაციიდან. ამას ჩვენ კარგად გავივulit და გასაგებიც იქნება და შემდეგ რა პროექტები არსებობს. თითოეულ სატრანსპორტო სისტემაზე არსებობს თითო პროექტი. ეს როまり შექმნილი ერთი პროექტია, ეს როまり შექმნილი სამგზაურო სატრანსპორტო კომპლექსები მეორე პროექტია, ეს ტრაფიკ განვალ განალობის ეს ეს მესამე პროექტია. შემდეგ არის ეს ტონ დიდი ტონ ინსტიტუტები რო გადა ауктам хаზები, ესე იგი, გზები სატვირთო რაც გადადის. აი ეს მაგალითად 150 კმ კილომეტრი სიჩქარით მოძრაობს და ორ მაგი უნიბუსია. ახაც ჩვენ ყოფილვართ და ვიცით და როგორი სახით მიდის გრაფიკსა ჩვენებ, როგორი სახით მიდის ამ პროექტების რეალიზაცია. ნახეთ, როგორ წერია ეს etapები 17 წლიდან ჩვენ ზუსტად 17 წელს მოგედით 2015-დან 2019 წლამდე ეს იყო პედ პადეტები მე როცა მოხდა 19 20 21 22 23 წელს ჩატვლით ნახეთ დავარჩენო 23 წელი და აქ უკვე მيذის დანარჩენი განვითარება ესე იგი ამ ტექნოლოგიებს 24 25 26 წელს გეგმა არსებობს აქ წლები არ იქნება და რომ ეს გეგმა არ არსებობდეს ესე იგი წინ სამი წელი კიდევ არსებობს გეგმა რომელი სამკანითარებას უძგის შემდეგ ადამიანებს ძალიან აინტერესებთ შეისწავლონ ბაზარი, იმიტომ რომ მათ დაინახონ თავისთავი ამ აქციებში და რა ხდება ბაზარზე, რომ თქვათ, მან დაინახოს რა ხდება ბაზარზე, რომ მან დაინახოს მისი შესაძლებლობა ამ აქციების ა ბაზარზე, რა წარმოადგენს ის თავისი აქციებით, ხო? 2050 წელია დები დრამხელა განგარშებაა ცენას არ 23 წლიდან 2050 წლამდე და ასე შემდეგ მეგობრებო. ესენი არის უკვე გრაფიკები, რომელიც შეგვიძლია რომ პარტნიორებთან გავიაროთ, განвихილოთ და ამითი დასკვნები გავაკეთოთ და აი ასეთი სახით მომავალი დღეს ხო ასემ თავდება ჩვენი პრეზენტაცია. აა ის მომავალი რომელზედაც ჩვენ ვოცნებობდით ეხაც ოცნებობდა ვიოცნებებს და ჩვენი შვილები ოცნებებენ ის დღეს ხორციელდება და ჩვენი შვილებისთვის მომავალი გახორციელდება დღეს ეს დაჩქარებული პროცესებით წავა მიდის კიდევ დაჩქარებული პროცესებით და ჩვენი ფუნქცია ჩვენ თუ გვინდა რომ ეს გავაკეთოთ სწორედ ეს არის რომ ჩვენს გარშემო ადამიანებს გავაგებინოთ ამხელა პერსპექტივების შესახებ რომ თქვენი მომავალი დღეს კეთდება მირე მონაწილეობა, ანუ შენ მიხვდები რომ ის რაც შეიძლება შენ 30 წელს მერე კონდეს, დღეს ამას უკვე იგემებ. დაინახავ მონაწილეობ შემოსავალიც გააკ. ხო? თუმცა ის მომალი რომ შესაძ ჩვენი შულებში ვცხმით 30 წელს მერე ძალიან სერიოზულ შე ამასალს მოუტანს. ჩვენ მონარქ ასე თქვა და შულებში შულებში შულებში, მაგრამ თავარია რომ ადამიანმა დღევანდელი სოციუმის დაინახოს, ხო? რა შემოუტანს და დღეს რეალურად ხომ მასეა, მეგობრებო. დაიდეთ ხულზე ხელ და თქვით, ვისაც გაიგეთებით ინვესტიცია და ვისაც მინიმუმ მოგიზიდიათ თუნდაც 500 დოლარიანი პაკეტით ინვესტიცია, ხო? Skyworld Community-ის პლატფორმაზე, წლების განმავლობაში, არასოდეს არ შეწყვეтила ეს არა სოდეს ეს ჩვენ შეშარდამ მდგარა, დამერიცხება თუ არ დამერიცხება და არ ყოფილა შემთხვევა, რომ ჩვენ ეს ფული ვერ გაგვენაღდებინოს. კი, გასაგებია, შეიძლება ბანკში არ შევიდივარ და ბარათით არ გამომავარ, მაგრამ რეალურად ყოველთვის وانაღდებთ ჩვენ იმას, რასაც ვიგებთ. ნუ თუ შეიძლება დღეს დოლარში კონდეს ანასაურება ადამიანს და აი ამას ვერ ხედავდნენ რა პერსპექტივა, გვაქვს ჩვენ დღეს ახ მოგადაერთობთ, შეყვან 100%-ით, 100%-ით ვიღოთ ყველანი Skyworld Community-ის პლატფორმაზე, ვიმუშაოთ. სანამ გვაქვს შანსი, რომ დღეს კონდეს გამომშევება და შეყვანაც თუ პროდუქჩევა და ენერგია კი ბატონო, შეზღუდები აქ არ არის, ამით მომწონდა მე ეს კომპანია, ამით მიხარო და აქ წარმშობლობა, რომ არავين არ გზღუდავთ თავისულებდა აბსოლუტურად და საერთოდ მინდა დავარქვა ამ კომპანიას ფიруზის კომპანია, ხო არის ეს ბიუროზოვე კომპანიები, რომლებშიც ეს ზედმეტი ზეწოლები არ არსებობს. გინდა, იმშევ, გინდა არ იმშევ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ აქ სარგებელი ძალიან დიდი გექნებათ. ჩერო შემდეგ პრეზენტაციაზე შევხვდებით, ਵਿლაპარაკებთ ადაპტაციის პროგრამაზე. შემდეგ პრეზენტაციაზე შევხვდებით და ვილაპარაკებთ პლატფორმის პრეზენტაციაზე. მოგეთ ძალიან ბევრი გვაქვს საუბარი, მეგობრებო. მე გვინდა თუ არ გვინდა მიროპოლისიზე უნდა გავიარო ეს პრეზენტაცია, იმიტომ რომ ასე გვავალებს კომპანია, იმიტომ რომ ჩანაწერები რჩება შემდეგ და ჩვენ ზუმში ამას კიდევ ერთხელ გავივლეთ. ასე რომ огромное спасибо, что с ним чем-то ერთად იყავით. წარმატებებს გისურვებთ. იაქტიურეთ ჩვენს ჩატებში, რომ ზიამ უფრო სწრაფად გადაწყვიტოთ ჩვენი შეხვედრა Zoom-ში, როგორღაც უნდა მოვხვდეთ ამას tadi დიდი ხანი არ შევხვედრიათ. დიდი მადლობა, კარგად წარდგობდეთ.